რამ კიდე, რამ კიდე? არ დავშიდი. დავიდე, დავა. ხელი გადი აქედან. ხელი დაიმოკლე. ხელი დაიმოკლე. ხელი არ ხელი დაიმოკლე. ხელი არ აუ, ერთმა კაცმა მოკიდა თვითონ მეორე აქედა და გავიტანო. სად აგე აი შვიდ. გაგაცილებ მეგობარო, წამო გაგაცილებ. პოლიციასთან ე ბიჭო. ე ნუ ატარებთ. არ გიწევთ არაფერს. პოლიციას დაუძახოთ აგე რას აგე მოდის პოლიცია. აზრი არა აქვს საუბარს პოლიციასთან და რა აზრი აქვს? არა უშა გადაიბაროს აგე რა პოლიცია რა ხდება? რომელი მაშინ. რომელი მობრძანდი ერთი წუთი. და გავერკვევით რა. სავარაუდოდ აი რა შეიძლება? ვიყავი ერთი წამი, ვიყავი. საფუთები გაქვს? გიორგი ვარბანჭია. საფუთები გაქვს? კი. გამომიდი. მე მაინტერესებს რატო მეცი პირადად რატო დაგვეტაკე? მაინტერესებს. რომელიმეს კადრი გაგვაჩნია? გაგვაჩნია კი არა, შენი ქვა სად არის ჯერ ერთი? გაიქცა, არა, მონახო. ქვა ეჭირა ხელში რა. არაფერი, მარშით მოვდიოდით, ქვა ეჭირა, დაგვიმიზნა, მოეთრა და გვაგინა. და ეხა მიხედეთ სათანადოდ, იმიტომ რომ ხვალ მაჩეტეს გახსნის და მერე ხელწერილით გამოვიშოვეთ და მე 5000 ლარი მომდის ჯარიმა. იმიტომ რომ ხელებსაც არ ვწევსო ერთად. ანუ სიტყვები შავლაც ხომ მომაყენათ? მე პირადად არ მომაყენა, მე ვიღებდი, აგერ ლაივი მაქვს ეხაც ჩართული. წავიდა მარშია. არავინ წავიდა მარში, აგერ ლაივია, შემიძლია გადმოგიგზავნოთ. არა, ერთი წუთი ვითარებაში გაგვარკვიეთ ახლა. აი უყურებთ თქვენ უყვებით რაღაცა ზოგადად. შეხედეთ, აი უცებ შეხედეთ, აი ესე მივდივართ და ეხა ესე უცებ გამოჯდება ადამიანი, რომელიც რა ვიცი ხელში ქვასავით რაღაცა უჭირავს. აი და ესე მერე აქ უკვე იმუქრებოდა აი შეხედეთ, აი ცოტა უკან გადმოვახალ. გამოვიყვანეთ პროსტა რა და მოვიყვანეთ. აი ესე მოდიოდა, აი პირდაპირ ესე იქიდან წამოვიდა მარტო მყოფი და შემოვარდა. ვინმე ეს როგორც აა ქვა არა ვიცი არ ვიცი, აქ მოდიოდა პირდაპირ შემოვარდა ჯგუფში. შესაბამისად იყო საშიში ჯგუფისთვის და კი. ის პიროვნება შეგიძლიათ რომ მოგიყვანოთ, ვისაც უშუალოდ შეადგინა? საქმის წარმოებული გავაკეთე. ანუ თუ თქვენი ნაცნობია მაგაზე გაგვიყვანეთ, ხო მარშის მხოლოდ ვიღებდი იმ მარში მონაწილე პირი იყო, ხო, ვისაც შეადგინა, ხო, სავარაუდოდ. შეგინებას არ ვიცი, შეხედეთ, შემოვიდა პირდაპირ აი ესე და აი შეხედეთ ქვას უმიზნებს უბრალოდ. პოლიცია მე მგონი არის და გაირკვევა. წამოდით რა ხალხო, ნუ ხართ ამასთან ერთად. ხო, არა, უბრალოდ აზრი არა აქვს, წამოდით აქ, წამოდით. წამოდით. აზრი არა აქვს, აბა ახლა შემოვიდეთ და თქვენ წასვლა თუ გინდათ ბატონო, მიბრძანდით რა, ამ ხალხს მიცემას ნუ აძლევთ. მე ნახეთ, მე მხოლოდ ვიღებ. მე მგონი თქვენ არავინ არაფერს არ გეკითხება. შესაბამისად, გამომდინარე იქიდან რომ თავად ადამიანებს არ სურთ, რომ არ ვიცი სად არიან ის ადამიანები და მე თავს რომ ვირჩევი არ ვიცი ხა მე მხოლოდ არაფერი არ მოხდა, რა გამოვარდეთ. ანუ ნახეთ, თქვენი სახელი საბა. საბა ნახე. თუ სიტყვიერი შაურაცხყოფის ფაქტი გვქონდა, უნდა დავიწყოთ ადმინისტრაციული წარმოება. არ ქონდა თუ აღნიშვნაზე პრეტენზია არ აქვთ, შესაბამისი ოქმი უნდა შევადგინოთ. გავარიდეთ, ანუ ეგ მაინტერესებს, თუ თქვენი პოზიცია დაფიქსირდეს რა. გავარიდეთ, გარჩევადობა ძნელი იყო ისპაური მაშინ ერთ-ერთმა ვინმე წარმოგვიდგინეთ პირადობა იდენტიფიცირებას მოვხდით, რომ ოქმში შეგიყვანოთ, რომ აქციის მონაწილეებმა არ მენდობთ სამწუხაროდ ან დაი, მოდი შემიყვანე მე პირად ნომერს გეტყვით თუ გინდა და ხო, ანუ ხო ხვდები რას ვიძახი რა, ხვალ მერე უნდა დაიწეროსო, პოლიციამ განარიდა და რეაგირება არ ქონდა და არა, ყველა ფაქტზე იყო რეაგირება, მინდა აღვნიშნო ხო. რაღაცა ცოტა ის იყო არა და მოვა რა რა. მალე მოვა. ლაშა. ანუ არაფერი. ხო, მე ხო, გავაშავე რა. ძმუნდა კაცო. ეს კრისტალი მაქვს ჩემი. ხე ხო რა ღმერთი არ აწყენინა, ღმერთი არ აწყენინა. ხო რა. აი არ დავ რა, ეს არ დავ ესე ხო რა. აი ხო რა. ხო არ და რაღაც უჭირავს. არა რა, კრისტალი არის, ჩემი კრისტალი არის. ხო, რაღაცა რა. შეგინდა ხო მე თვითონ რა. არა, ხო არ დამიინტერესებს. არ დაგინდა. არ დამი არავინ არ დაგინდა.